Utmindesisa da unetaresis, sruliat sakartvelos katolikos patriarkis, mtsxeta tbilisis mtavarepiskoposis da biçmintisa da tsxumabkhazetis mitropolitis, ilia meoris aghsaqdrabidan 45 da dabadebidan 90 tslis sayubileo tarighebisadmi miçqneli shemetsnebiti sagamoebi gzeldeba. Religia da metsniereba katolikos patriark ilia meoris epokashi. Am sakhelzodebis ghonistsieba tsminda Gabriel Kikodzis sakhelobis tadri sezoshi gaimarta. Sagamo საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელმა წმინდა გაბრიელ ქიქოძის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა დავით ტატანაშვილმა გახსნა და შეხვედრის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Ღონისძიებაში ისტორიკოსები, თეოლოგები და სხვადასხვა დარგის სპეციალისტები მონაწილეობდნენ. Თითოეული გამომსვლელი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღებს ულოცავდა და საქართველოს ეკლესიის მეთაურის ღვაწლზე საუბრობდა. Ღონისძიება ხელოვნების სკოლა აფხაზეთი ორის კონცერტით დასრულდა. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საიუბილეო თარიღებისადმი მიძღვნილი ღონისძიებები საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელშეწყობითა და მხარდაჭერით იმართება. Გრძელდება ღონისძიებათა ციკლი, თქვენი ცით, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მიერ დაგეგმილი, რომელიც ეძღვნება პატრიარქის საიუბილეო თარიღებს და დღევანდელი საღამო ეძღვნება უწმინდესის როლს ქართულ მეცნიერებაში, მის ადარაჯოზე, მეცნიერების გვერდჩიდგომაში, დახმარებაში. Ზოგადი თემა ეს არის რელიგია და მეცნიერება უწმინდესის მოღვაწეობის ეპოქაში და ჩვენ გვინდა რომ ერთ-ერთი შტრიხი ეს უწმინდესის გამოუკვეთოთ ამ ღონისძიებით. Ვთქვით რომ აი ამ კულტურული საღამოებით პატრიარქის როლის ფუნქციის გამოკვეთით ადამიანებს დავანახოთ რომ ეკლესია ზრუნავს ყველაზე ყველას უწვდის ხელს რომ რაღაც თავის წიაღში შემოიკრიბოს და ხშირად ჩვენ გვაბრავლებენ კარჩაკეტულობას რაღაცა თითქოს თანამედროვე ტემპებს ვერ ყვებით ესე მაგრამ ეკლესიას ყოველთვის თავისი ტემპი აქვს. სიფრთხილის, როდესაც ყველა ადამიანს უფრთხილდება, ფრთხილად გავს ნაბიჯებს და მე ვფიქრობ, რომ ეს პატრიარქის ღვაწლი, თუ გინდ, აი ამ მეცნიერების კუთხით, მეცნიერებთან ურთიერთობაში გამოკვეთავს ამას, როგორც კი პატრიარქი უწმინდესად აღსაყდრდა და რაღაც განსაკუთრებული ცვლილებები უნდა დაგეგმილიყო ეკლესიაში, განსაკუთრებული ნაბიჯები უნდა გადაედგა. ის ფრთხილობდა ნაბიჯ-ნაბიჯ, არჩქარობდა და ეკითხებოდა რჩევებს, მეცნიერებს, აკადემიკოსებს და მათთან ერთად ვჯელობდა თუ გინდ სასულიერო სემინარია აკადემიის გახსნისა სხვადასხვა მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგმისას და ეს თავისთავად რაღაცა ღია კარის პრინციპი იყო მისგან ჩვენთვის მაგალითად წარმოჩენილი და დღევანდელ დღეს ჩვენ ვფიქრობთ რომ მისი აი ეს მიმართულება, მიდგომები გავაგრძელოთ და ეს ღია კარი დავახვედროთ ყველას ვისაც სურვილი აქვს და აქ იქნება მუსიკა, იქნება მეცნიერების გამოსვლა, იქნება მხიარულება იმ ხრივ რომ რაღაცა კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩვენებურად უწმინდეს აი ეს თარიღები. პატრიარქის აღსაყდრებიდან 45 წელი გავიდა და ჩვენ ვიხსენებთ ხელ ამ გზას და მე თვითონ მომსწრე ვარ სწორედ ამ მოვლენების და როდესაც უწმინდესი მოვიდა პატრიარქი, როდესაც აღსაყდრების შემდგომ ის მან საკმაოდ აქტიურად შეუდგა, ასე ვთქვათ, თავის ასე ვთქვათ, ძალიან აქტიური იყო ის ყველა სფეროში. Მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო გვიანი საბჭოთა კავშირი, რომელიც იყო ათეისტური ქვეყანა, ათეისტური იდეოლოგია, თუმცა იმ დროისათვის უკვე აღარ იყო ძალიან ისეთი დევნა, აშკარა დევნა არ იყო, მაგრამ მიგულისხმებოდა, რომ რელიგია, ქრისტიანობა არის რაღაცნაირად მოძველებული, დრომოჭმული და ასე ვთქვათ, ერთი მხრივ სახელმწიფო ამას ყველაფერს იტანდა, მით უმეტეს თუ მოხუც ხალხი დადიოდა ეკლესიაში. ის რაც პატრიარქმა დაიწყო, სრულიად სხვანაირად დაგვანახა ყველას ქრისტიანობა, რომ ქრისტიანობა ეს არ არის მოძველებული, ეს მარად ახალია და ერთ-ერთი მისი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იყო, სწორედ ის დაუკავშირდა აქტიურად ინტელიგენციას. ეს იქნებოდა ხელოვნება და ეს იქნებოდა ასევე იქნებოდა ეს ხელოვნება თუ მეცნიერება. Და სწორედ დღევანდელი თემა არის მეცნიერება და რელიგია და პატრიარქმა მაქსიმალურად ჩართო ჩვენი საუკეთესო მეცნიერები, პირველ რიგში რა თქმა უნდა ფილოლოგები, ისტორიკოსები, სწორედ კოლევაში, ნუ კავშირი ყოველთვის იყო, იმიტომ რომ თქვა მეცნიერება ყოველთვის
სამეცნიერო კერები იყო მონასტრებში და ეკლესიებში და მონასტრებში იყო ისე რომ ეს ბუნებრივი კავშირია, მაგრამ პატრიარქმა ეს რაღაცნაირად ამას ხაზი გაუსვა და ჩვენი ინტელიგენციაც აშკარად ჩაუდგა ამას, ასე ვთქვით. Და ეს რაღაც ძალიან ახალი იყო ყველაფერი ჩვენთვის. Şimdi გასაკვირველია გამოცოცხდა აკადემიის სემინარია და 1998 წელს დაარსდა სასულიერო აკადემია. Მე ვიყავი პირველ სტუდენტებს შორის, სულ პირველი მიღება როდესაც იყო და მახსოვს ჩვენ წინვალე მეცნიერები გვასწავლიდნენ, ეს იყო ზურაბ კიკნაძე, ზაზა ალექსიძე, ედი შერჭელიძე და ეს პატრიარქის უდიდესი დამსახურებაა სწორედ ამაში. Რომ მან დაგვანახა რომ მეცნიერება დაანახა ყველას რომ მეცნიერება კი არ ეწინააღმდეგება სარწმუნოებას არამედ პირიქით ეს სარწმუნოება და მეცნიერება შეიძლება იყოს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის ასე ვთქვათ თანამშრომლობაში პატრიარქის საიუბილეო თარიღს ეძღვნება ეს ღონისძიება დიდი სიამოვნებით მოვედით მე ჩემი გუნდით ხელოვნების სკოლა აფხაზეთი ორის გუნდით ვულოცავ პატრიარქს მის საიუბილეო თარიღს და დიდხანს ჯანმრთელობას და დიდხანს ჩვენი ერის სადარაჯოზე ყოფნას უსურვებ.